Ეკოლოგიური სამართლის ცენტრი აღმოჩენებლის ხეივანში თუთის უნიკალური ჯიშის ხეების გაჩეხვა საპროტესტებს 4 ჰექტარზე. გაშენებული თუთის პლანტაციები ეკონომიკის სამინისტრომ პირდაპირი წესით კომპანია Tegeta Motors გადასცა, რომელიც ასევე აგრარული უნივერსიტეტის დაქვემდებარებაშია. მეაბრეს შუმეთა დარგის განადგურების კიდევ ერთ საფრთხეს ეკოლოგიური სამართლის ცენტრის წარმომადგენელი ნიკოლოზ მჟავანაძე. აგრარული უნივერსიტეტის Tegeta Motors-მა უკვე 180 ძირი ხემოჭრა, იგივე საფრთხეს 25 სახეობის 2500-მდე ძირხეს და ჩვენი მოთხოვნა Tegeta Motors-ის მიმართ, რომ ეს ხეები იქნას გადაგული იმ ქართველი მეცნიერების მიმართ, რათა ეს ჯიშები არ იქნას დაკარგული. გაყიდული არის უკვე აგრარული უნივერსიტეტი, ეს იყი და კახა ბენდუქიძემ და თუკი კახა ბენდუქიძე აქამდე თავის ნაბიჯებს განახორციელებდა ხეტყის მიმართ, ეხლა აგროსექტორის მიმართ იქნება გადადგმული ნაბიჯები. არ გამოვრიცხავ, რომ უახლოეს ხანში დათხოვნილი იქნას მეცნიერები უნივერსიტეტიდან. არის შეთანხმება, რომ პროფილი შეუნარჩუნდება, მაგრამ ჩვენ ამისი იმედი არ გვაქვს.